ჩქაროსნული ავტომაგისტრალის რუის-სიაგარის 5 კილომეტრიანი მონაკვეთი გახსნილია, შედეგად ტრანსპორტის ნაკადის გამტანიანობა გაიზრდება და მოძრაობაც უფრო უსაფრთხო გახდება. ამის შესახებ გზის გახსნაზე მყოფმა ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა. პროექტის ღირებულება 70 მილიონი ლარია, აღნიშნული მონაკვეთის დასრულება 2015 წელს იგეგმება. მადლობა მოგიხადოთ ყველას მობრძანებისთვის. 各位来宾，今天是非常重要的。 დამატებით 40 კილომეტრის გახსნას ვგეგმავთ წლის ბოლომდე მთელ მაგისტრალზე და ასევე აქტიურად გაგრძელდება სამუშაოები დანარჩენ მონაკვეთებზეც. ქუთაისის შემოვლითი გზა არის, რომელიც გაიხსნება აგრეთვე და ძალიან გატვირთავს თვითონ მოძრაობას. ეს არის აბრეშუმის გზის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. რაც შეეხება ამ კონკრეტულ მონაკვეთს, საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს მონაკვეთი, ვინაიდან აქ გორის მიმართულებით საკმაოდ ვიწრო ძველი გზა არსებობდა, სადაც ძალიან ხშირი იყო ავტოსაგზაო შემთხვევები. შესაბამისად, ახალი გზის მშენებლობა თავიდან აგვაშორებს ნებისმიერ ავტოსაგზაო შემთხვევას.